ტელეკომპანია რიონი იყვებით ახალ და საჭირო ამბებს, ისევე როგორც ტელეკომპანია ბორჯომი გაძლევთ გამოხატვის საშუალებას, ისევე როგორც მეცხრე არხი გიჩვენებთ პროვალფეროვნებას, ისევე როგორც წარმოგიდგენთ ყველა მხარეს, ისევე როგორც მეცხრე ტალღა ვარკვევთ დეტალებს, ისევე როგორც ტელერადიო კომპანია ოდიში პასუხობთ კითხვებზე, ისევე როგორც გარდეული ტივი გითარგმნით, ისევე როგორც TV25 პოულობთ ფაქტებს თქვენი ინფორმირებისთვის, სწორედ ისე როგორც იმერვიზია გიჩვენებთ გზას, ისევე როგორც ტელეკომპანია გურჯაანი ვაშუქებთ თქვენს პრობლემებს და თქვენს მიღწევებს, ისევე როგორც თანამგზავრი არ გტოვებთ პრობლემებთან, ისევე როგორც ტელეკომპანია დია ვაანალიზებთ საჭირო თემებს, ისევე როგორც მეგატივი მუშაობთ მიუკერძოებლად, ისე როგორც ფრიალეთი ვაერთიანებთ ძალებს თქვენთვის, ისევე როგორც აქტივი, რადგან არ აქვს მნიშვნელობა ვინ ხარ, ვის ემხრობი ან რომელ რეგიონში ცხოვრობ. რეგიონული ტელევიზიები ყველგან და ყოველთვის მუშაობთ თქვენი ოჯახის უსაფრთხოებისთვის, საქართველოსთვის. საღამომშვიდობის ეთერში ახალი ამბების სპეციალური გამოშვება Covid19-ის შესახებ. გამოშვების დაწყებამდე გეტყვით, რომ თქვენ შეგიძლიათ მოგვმართოთ ნებისმიერი კითხვით ან პრობლემით, რომელიც კორონავირუსის პანდემიის გამო შეგექმნათ. თქვენთვის საინტერესო საკითხის გადასაჭრელად ჩვენ ვივალთ ყველა იმ უწყებასთან, რომელსაც კონკრეტული საკითხი ეხება. სტუდიაში სირუშო ანტონიანი მუშაობს დღევანდელ გამოშვებაში, თქვენ ნახავთ. სატვირთო ავტომობილის მძღოლის ანალიზის პასუხები ცნობილია. კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნული სააგენტო ვიზიტორებისა და შემოსავლის გარეშე. რითია მიმზიდველი სამცხე-ჯავახეთი ტურისტებისთვის. სატვირთო მანქანის მძღოლს, რომელსაც საბაჟოზე სწრაფმა ტესტმა კორონავირუსზე დადებითი პასუხი უჩვენა, კორონავირუსი არ აღმოაჩნდა. მამაკაცის ბიოლოგიური მასალის კვლევის შედეგები ნინოწმინდის ჰოსპიტალმა ლუგარის ლაბორატორიიდან მიიღო. მანამდე კი მძღოლი ინფექციურ განყოფილებაში ბოქსირებულ პალატაში იყო მოთავსებული და მასზე მედიკოსების დაკვირვება ხდებოდა. პასუხების მიღების შემდეგ პაციენტი კლინიკიდან გაწერეს. ნინოწმინდის საბაჟო გამშვები პუნქტის გავლით ტვირთების გადაზიდვა ხდება. ამიტომ სატვირთო ავტომობილების მძღოლების გამოკვლევა კორონავირუსზე ხშირად უწევთ. 15 ივნისიდან საქართველოში ადგილობრივი ტურიზმი გაიხსნება, ხოლო 1 ივლისიდან ქვეყანა საერთაშორისო ტურისტებს მიიღებს. ქვეყნის ეკონომიკაში მთლიანი შიდა პროდუქტის 20% ამ სფეროდან მიღებული შემოსავალზე მოდის. ამის გამო მთავრობა ცდილობს უცხოელი ვიზიტორების მასპინძლობა დროულად დაიწყოს. ქვეყნის ხელისუფლებას არამხოლოდ მოქალაქეები, არამედ ეპიდემიოლოგებიც ურჩევენ, რომ ტურისტული სეზონის გახსნას სიფრთხილით მოეკიდოს. უნდა გაუხსნას თუ არა ვიზიტორებს საზღვრები საქართველომ, ეს კითხვა ახალციხეში მოქალაქეებს დაუსვით. ნამდვილად უნდა გაუხსნან და უნდა შემოიყვანონ, აბარა მაგით არსებობდა საქართველოს. მარტო შემოვიდნენ ის ტურისტები, სადაც არ იყო ეს კოვიდის მდგომარეობა ძალიან რთულად. პოლონეთში არაფერი არ არის ისეთი, ძირითადად მაგედან შემოდიოდნენ ტურისტები და აი მაგნაირი ქვეყნებიდან აუცილებლად უნდა გაიხსნეს. ამისანა ვირუსის დროს არ შეიძლება ტურისტები შემოსვლას. ეკონომიკა, მაგრამ ამ ხალხს რა უყოთ, ახალგაზრდებს რა უყოთ, ბავშვებს რა უყოთ. გარეთ ვერ გამოგვიშვია. აი ჩვენც მოვდივართ იმითი რა პირბადეებით, შევდივართ მაღაზიებში და გამოვდივართ. უნდა გახსნათ, იმიტომ რომ ყველაფერი გამოკეტილია, ტურისტი აღარ დადის, ფული აღარ ტრიალებს. ისე ხო არ უშვებენ ტურისტს, ხო? ამოწმებენ. ყველაფერს კონტროლის ქვეშ არის ყველაფერი და საშიში რატო იქნება. ეკონომიკა არ დაეცეს ძირ და რამე უნდა შემოვიდეს და სხვა გზა არ არის. აი როგორც ახლა საქართველოში ძალიან დაბალი იმაზე არის, ხო? და აი ასეთი ქვეყნები რომელიც არის, იქიდან რომ შემოვიდეს ჩვენ ასეთი ქვეყნებიდან ვაწყობს. იტალია არა, ესპანეთი არა, ჩინეთი არა. სად რომ კორონავირუსი არ არის, იქიდან შეიძლება, მაგრამ იტალია, ჩინეთი, კორეა ასეთი
არ შეიძლება. იქიდან გამომდინარე რომ როგორც აცხადებენ ჩვენ უნდა შევეჩვიოთ კორონასთან ერთად ცხოვრება, ჩემი აზრით ტურისტებთან ერთად ცხოვრებაც უნდა ვისწავლოთ და მათთან თანდები კორონასთანაც და ეს ძალიან ნორმალური იქნება, მით უმეტეს ჩვენი ეკონომიკისთვის ესეც სასარგებლოა და უნდა ჩვეულებრივ უნდა გაგრძელდეს ეს ტურისტული სფეროც საქართველოში. ჩემი აზრით მათი დიფერენცირება არ უნდა მოხდეს, რადგან თუნდაც იტალიაში უკვე გადაიარა პიკმა ჩაცხრა და შესაძლოა შემდგომში პოლონეთი იყოს ეს ასეთი ქვეყანა, ამიტომ ვერ განსაზღვრავთ რომიდან შემოუშვათ ხალხი და რომიდან არა. კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნული სააგენტოს შემოსავლის გარეშე თანხა, რომელიც მუზეუმ ნაკრძალების განვითარებას და თანამშრომლების წახალისებას უნდა მოხმარებოდა, ორგანიზაციას არ აქვს. 3 თვეანუ მუზეუმ ნაკრძალები დაკეტილია, მანამდე კი ვიზიტორების მკვეთრი კლება დაფიქსირდა, რამაც რამდენიმე მილიონი დააკარგვინა. დიდი დარტყმა მივიღეთ, ამბობს სააგენტოს ხელმძღვანელი ნიკოლო ზანთიძე, ამბობს, რომ 2020 წელმა მოლოდინი ვერ გაამართლა, თუმცა იმედოვნებს, რომ ზარალის ანაზღაურებას მომავალი წლიდან შეძლებენ. მანამდე კი შიდა ტურიზმის წახალისებისთვის სააგენტო შეღავათების დაწესებას გეგმავს. 2019 წელი სააგენტომ საკუთარი შემოსავლებით დაასრულა 3.700.000 ლარით. დღეს შემიძლია ვთქვა, რომ დღეის მონაცემებით ერთი თეთრი არ შემოსულა სააგენტოს საკუთარ შემოსავლებზე, რაც საკმაოდ სერიოზულია, იმიტომ რომ ამ თანხას ჩვენ უკან ვაბრუნებთ როგორც წახალისება ადგილობრივი მუზეუმებიც, ასევე ინფრასტრუქტურულ სამუშაოებში და ვფიქრობ, რომ წელს გარკვეულ, ასე ვთქვათ, კომპენსაციას ავინაზღაურებთ გარკვეულს, ოღონდ ეს ძალიან დიდი დანაკლისი არის ჩვენთვის. ჩვენ მაქსიმალურად შევეძლოთ ქართველი ტურისტის სამცხე-ჯავახეთში თავმოყრა და შევთავაზოთ ჩვენი კულტურული მემკვიდრეობის ძეგლები, ჩვენი რაიონები, რომ ჩამოვიდნენ ჩვენი მოსახლეობა, მე ვფიქრობ, მე ვიძახი შიდა ტურიზმის განვითარებაზე. 4 დღეში შიდა ტურიზმი გაიხსნება. საქართველოს მოქალაქეებს საშუალება ეძლევათ იმოგზაურონ ქვეყნის ტერიტორიაზე და მათთვის აქამდე უცნობი ადგილები აღმოაჩინონ. ამ მხრივ ერთ-ერთი საინტერესო რეგიონია სამცხე-ჯავახეთი, სადაც აგროტურიზმის მიმართულებით მუშაობა რამდენიმე წელია დაიწყეს. რა მდგომარეობაში აღმოჩნდნენ ვიზიტორების გარეშე დარჩენილი ფერმერები, ნახეთ სიუჟეტში. გიორგი მერაბიშვილი მაისის თაფლს წურავს, ფიქრობს, რომ ფუტკრის ნაწარმის რეალიზაციის არეალი გაზარდოს. 4 წელია კოოპერატივ კოდის თაფლი და ფუტკრის პროდუქტი ტურისტულ ობიექტებზე იყიდება. იმის გამო, რომ ტურისტული სეზონი ჩავარდა, ნაწარმი წელს მომხმარებლის გარეშე დარჩა. გიორგი მერაბიშვილი ამბობს, რომ თაფლს ონლაინ გაყიდიან და თავის დამკვიდრებას თბილისსა და საქართველოს სხვა ქალაქებში შეეცდებიან. ამის მიუხედავად ფიქრობს, რომ შემოსავლის მინიმუმ 20%-იანი კლება ექნება. წელს გეგმავდით მიმდინარე წელს აგროტურიზმის ელემენტების დანერგვას ჩვენს კოოპერატივში, ანუ გვინდოდა მოგვეწვია ტურისტებთან ერთად დაგვეწურა თაფლი, გვენახა სამუშაო პროცესი როგორც საფუტკრეში, ასევე საამქროში და აი ამ ცნობილი მოვლენების გამო ეს აგროტურიზმის ელემენტების დანერგვა გადავდეთ მომავალი წლისათვის. კორონავირუსმა ფერმერი არაერთი მიმართულებით დააზარალა. საგაზაფხულო მთავრობისთვის სკები დასავლეთ საქართველოში ჰქონდა გადატანილი. კომენდანტის საათის და ავტომობილით გადაადგილების შეზღუდვის გამო ფუტკრის 15-მდე ოჯახი დაკარგეს, რაც გიორგი მერაბიშვილის თქმით 3000 ლარის ზარალია. გარდა ამისა, საწარმო ჰასპის სტანდარტების დაკმაყოფილებასაც გეგმავდა, თუმცა ეს პროცესიც გადაიდო. USAID-ის დაფინანსებით გავიარეთ წინა სასერტიფიკაციო მოსამზადებელი სამუშაოები და ტრენინგები. ჩამოსულები იყვნენ შესაბამისი კომპანიიდან ინსტრუქტორები, რომლებმაც მიგვითითეს ჩვენ საამქროში სხვადასხვა ხარვეზებზე და მოგცეს დრო ეს ხარვეზები გამოგვესწორებინა სერტიფიცირებამდე. ვინაიდან დაკეტილი იყო ყველა სამშენებლო სარემონტო მაღაზიები და ვერ შევძელით აი ამ დაგეგმილი სარემონტო სამუშაოების ჩატარება და სერტიფიცირების პროცესმა გადაიწია რამდენიმე თვით. ალუდა ჯვარიძეს 5 წელი დასჭირდა, რომ მესხური ოდისა და სამზარეულოს გასაცნობად ტურისტი მასთან სოფელ ჭობარეთში ასულიყო. საწარმოში ვიზიტორებს მესხური ყველის, ტენილის წარმოების ტექნოლოგიას აცნობდა. ფიქრობს, რომ წელს მის ოდაში არავინ მივა.
კოოპერატივი ხარება ორი მიმართულებით მუშაობს. გარდა იმისა, რომ ტურისტებს ადგილზე მასპინძლობს, აწარმოებს მესხურ ტენელყოლს, რომელსაც საქართველოს სხვადასხვა ქალაქში, მაღაზიებში ყიდის. ამბობს, რომ წელს არც ვიზიტორები სტუმრობენ და აღარ წყველი ეყიდება. იმის გამო, რომ ხელფას ვერ უხდი და 10-დან 5 თანამშრომელი სახლში გაუშვა. მათი საქმეები ოჯახის წევრებმა შეითავსეს. ამბობს, რომ სახელმწიფოს ან დონორების მხარდაჭერის გარეშე ფეხზე წამოდგომა გაუჭირდება. სხვა წლებში საშუალო ბრუნვა ქონდა სადღაც 50,000 ლარამდე. და წელს თეთრიანიც არ ქონია. წელს ვაპირებდით მაგ ყველი საწარმოს განახლებას. იმიტომ რომ ეს ყველი საწარმო ძველი გაშენებულია და სტანდარტებში რო ვერ ეტევა, აქედან გამომდინარე შეიძლება რომ დავიხუხ სადღაც 50,000 ლარი უნდა ამოგვეყო და მაგას ვფიქრობდით რომ თრიანად უნდა ჩაგვედო იმაში რა ქვია. ყველის ცეხის განახლებაში. სამცხე-ჯავახეთში აგროტურიზმი განვითარებას ახლა იწყებს, ამბობს სოფლისა და სოფლის მეურნეობის განვითარების სააგენტოს ხელმძღვანელი სამცხე-ჯავახეთში. ნანა ზუბაშვილის თქმით, სამხრეთ საქართველოში 50-მდე ფერმერია, რომელიც ამ მიმართულებით მუშაობს. აგროტურიზმი რომ ერთის მხრივ სოფლის მეურნეობის, მეორე მხრივ კი ტურიზმის განვითარების საშუალებაა გაცნობიერებული აქვს შესაბამის უწყებებში. ამიტომ სააგენტო სოფლის განვითარების პროგრამას ახორციელებს, რომელიც სოფლის განვითარებას ტურიზმის მიმართულებით გულისხმობს. გარდა ამისა, ნანა ზუბაშვილის თქმით, აგროტურიზმით დაინტერესებულ პირებს სახელმწიფო აგროსესხს და კონსულტაციებს თავაზობს. პერიოდულად მოგმართავენ ხოლმე არის თუ არა სახელმწიფოს მხრიდან რაღაც რამენაირი დახმარება დაუშვათ აგროტურიზმის კუთხით. ვიცით რომ ამ შემთხვევაში მუშაობდა ორი დონორი ორგანიზაცია, მათ შორის საქართველოს ფერმერთა ასოციაციას ჰქონდა გამოცხადებული აგროტურიზმზე, ასევე ჰქონდა გამოცხადებული ზრდა USAID საქართველოს და ჩვენ მხრივ სახელმწიფო ეხმარება როგორც იაფი აგროსესხის ფარგლებში, სადაც 11%-ია და შეუძლიათ ძირითადი საშუალებების შეძენა. ტურიზმის სფეროს სერვისები პანდემიის პირობებს და გამოწვევებს უნდა მოერგოს, ამბობს კახამჭედლიძე, რომელიც ტურისტებს სამცხე-ჯავახეთში მასპინძლობს. გიდი ფიქრობს, რომ ამისთვის მცირე ბიზნესს მხარდაჭერა გრანტების ან სუბსიდიის სახით სჭირდება. ტურიზმის სფეროში ძალიან პოპულარული არის მასტერკლასები, თუნდაც იგივე გასტრონომიის კუთხით, ხო? რა თქმა უნდა, ასევე აგროტურიზმის თვითონ თავისთავად მოიცავს ამ მასტერკლასების ჩატარებას. მესხეთში სამცხისა და ჯავახეთის აგროტურიზმები განსხვავდება ერთმანეთისგან. იგივე ლანდშაფტური თვისებები რო ავიღოთ და ამის მიხედვით რო ვიმსჯელოთ, იმიტომ რომ ერთი რეგიონია რეალურად, მაგრამ ძალიან განსხვავდება თუნდაც აგროტურიზმში მიდგომები, ასე რომ ვთქვათ, აგროტურიზმის წარმოების ხერხები. სახელმწიფო ტურიზმის სფეროს წარმომადგენლებს ეხმარება, თუმცა სუბსიდია ყველას არ შეეხო, ამბობენ ფერმერები. მაგალითად, იმის გამო, რომ საფუტკრე მეურნეობას მიწის დიდი ფართობი არ სჭირდება, დახმარების გარეშე დარჩნენ. მეფუტკრეების თქმით, მთავრობამ მიდგომები უნდა შეცვალოს. ასეთ გამოწვევაზე პასუხი შესაძლებელია იყოს აგროტურიზმი, ფიქრობს ფერმერთა ასოციაციის თავმჯდომარე. ნინო ზამბახიძე ამბობს, რომ შიდა ტურიზმის გახსნის შემდეგ სამცხე-ჯავახეთს საშუალება ექნება ბაზარზე სხვა რეგიონებს გაუწიოს კონკურენცია. იგი ტურიზმის სფეროს წარმომადგენლებს ურჩევს, რომ ვიზიტორები მესხური კულინარიით დააინტერესოს. ყველაზე დიდი გამოწვევა ზოგადად რა რეგიონებსაც ჰქონდათ იყო შეზღუდვები. პირველი რომ ისე დროს მოგვიწია ყველგან შეზღუდვამ, როდესაც ხმათესვის პერიოდი იყო, არც ერთი რეგიონი არ იყო გამონაკლისი, იმიტომ რომ ერთმანეთის მიყოლებით ხდება რეგიონებში აგრომიმართულების სამუშაოები. მეორე დიდი გამოწვევა რაც იყო, ეს იყო ბაზართან წვდომა. იმიტომ რომ ფერმერებს შეზღუდვების გამო ბაზართან წვდომა პრაქტიკულად შეეზღუდათ და ამავდროულად კიდევ დიდი გამოწვევა იყო აგრარული ბაზრების დახურვა. ეს აღარ იყო საუბარი, რომ ფერმერები რეგიონიდან რეგიონში ახდენდნენ პროდუქტის გადაზიდვას, არამედ ადგილობრივათაც ვეღარ ყიდნენ. და ის ბაზარი, რომელიც განსაკუთრებით მოიტანა აგროტურიზმმა, მცირე ესენი რესტორნები, ამავდროულად სასტუმროები, მათ ფერმერებსაც ჰქონდათ განცდა, რომ წლევანდელი წელი სწორედ ისეთივე წარმატებული იყო, როგორც გასული წელი, იმიტომ ჩვენ ვიცით, რომ ტურისტული ნაკადები არ წყდებოდა, განსაკუთრებით დიდი მოწონებით ტურისტები საუბრობდნენ სამცხე-ჯავახეთზე, რომელი იგივე რაბათს სტუმრობდნენ.
დადიოდნენ სხვადასხვა იმაში რა ქვიათ ბოდბერძიზეც გადადიოდნენ მათ შორის ტურისტები და ძალიან მნიშვნელოვანი იყო რომ ეს ტურისტების ამ დროს ეს ვთქვათ მოძრაობა სწორედ ხელს უწყობდა აგრომიმართულებების განვითარებას ხო და მცირე და საშუალო სერვისების ამოქმედებას რეგიონში ესეც შეფერხდა ამიტომ მე ვფიქრობ რომ გამოწვევა არამხოლოდ ეს ვთქვათ სოფლის მეურნეობას არამხოლოდ აგროტურიზმს ზოგადად რეგიონს დაუდგა, იმიტომ რომ ის სერვისები, რომელიც რეგიონში არსებობს, პრაქტიკულად შეჩერებული იყო მცირე და საშუალო ბიზნესისთვის. ამიტომ ვფიქრობ, რომ აი ესეთი გამოწვევა, ასეთ გამოწვევაზე პასუხი სწრაფი შესაძლებელია, რომ იყოს სწორედ აგროტურიზმი. ეხლა ვთქვათ, ბევრად უკეთესი სიტუაცია არის, შეზღუდვები არის აბსოლუტურად ყველგან მოხსნილი, მაგრამ კრიტიკულად მნიშვნელოვანია იმ მოთხოვნების დაკმაყოფილება, როგორიც არის მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის რეკომენდაცია და როგორც არის სახელმწიფოს მოთხოვნები. ჩვენ კარგად გვესმის რეგიონები, სადაც ახლოს არის საზღვარი ჩვენი მეზობელი ქვეყნების, კარგად ვიცით რა ხდება და თქვათ აი მაგალითად ჩვენთან სამცხე-ჯავახეთს სწორედ სომხეთი ესაზღვრება, ხო? ძალიან რთული არის იქ მდგომარეობა. ამიტომ პრევენციის მიზნით ჩვენის მხრივ ყველა რეკომენდაცია უნდა გავითვალისწინოთ იმისთვის, რომ მზად შევხვდეთ მეორე ტალღის შემოსვლას, ხო? ეს არის ვირუსი, რომელიც რაღაცნაირად ვერ კონტროლდება, არავინ არ იცის მისი რეალური საწყისი და მისი ბოლო. ჩვენი ამოცანა არის, რომ სწორედ ეხლა დავიცვათ ყველანაირი ზომები, მათ შორის ტურისტები, რომლებსაც მიიღებს სამცხე-ჯავახეთი და ჩვენ ისიც ვიცით მაგალითად, რომ ძალიან ხშირად ებრაელები სტუმრობენ სამცხე-ჯავახეთს, ეს დიდი კოლონებით მოდიოდნენ მანქანები, ალბათ ამას თქვენი მაყურებელი დამეთანხმება და სწორედ ისრაელია, რომელიც პირველი ხსნის კარიდორს, უსაფრთხო კარიდორს საქართველოსთან. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ეს არის შესაძლებლობა კარგი, გამოწვევა, როგორ გადავიყვანოთ შესაძლებლობად, მაგრამ ამავდროულად გქონდეს საშუალება იმისი, რომ მოვახდინოთ პრევენცია, რომ მართოთ უკვე რეგიონულ ჭრილში ყველა თამდევი გამოწვევა. ძალიან ბევრ ქართველს არ აქვს ულამაზესი ადგილები ნანახი, მაგალითად საფარის მონასტერი, ხო? შეგვიძლია ავიდეთ და ვნახოთ ჭაჭრაკი. მაგალითად შეგვიძლია წავიდეთ და ვნახოთ ზარზმა. შეგვიძლია წავიდეთ და ვნახოთ მაგალითად რა ვიცი, ვარძია. შეიძლება ბევრ ადამიანს ვარძიაც არ ქონდეს ნანახი. ფოკა გადავიდეთ, უდეში წავიდეთ, თორი ვნახოთ მაგალითად, ხო? არავინ არ იცის, ბევრმა ადამიანმა არ იცის თორის შესახებ. და უცხოელი ტურისტები ხშირად მიდიან თორში და შეიძლება გააჩეროთ თბილისში ან სხვა რეგიონში ადამიანი და კითხოს სად არის თორი და საერთოდ არ იცოდეს თორის ამბავი, ხო? ძალიან ბევრი ისეთი ადგილები აქვს სამცხე-ჯავახეთს და მე ვიტყვი საქართველოსაც, იმიტომ რომ მე თვითონ აღმოჩენების პროცესში ვარ, ისეთ ადგილებს ვიკვლევ, რომელიც აქამდე უბრალოდ გაგებული არ მქონდა. შესაბამისად, მე ვფიქრობ, რომ სწორედ აგროტურიზმის მიმართულება ამ კუთხით უნდა განვავითაროთ. ეხლა რა არის აგროტურიზმი, ხო? ეს ძალიან მნიშვნელოვანია. აგროტურიზმი ნიშნავს თუ არა მხოლოდ აგროპროდუქტების მიღებას, ხო? ან აი როგორ უნდა განვავითაროთ აგროტურიზმი. ეხლა ამისი კარგი მაგალითია მაგალითად იტალიაში ტოსკანა. აგროტურისტული ობიექტია, მაგრამ ადგილ წარმოშვებას აქვს ძალიან დიდი როლი. ტოსკანური საპონი, ტოსკანური პირსახოცი, ტოსკანური რა ვიცი, სუვენირი და ასე შემდეგ. აგროტურიზმში ამ ნაწილის ჩართვაც კრიტიკულად მნიშვნელოვანია. მე ვიცი რომ მაგალითად სამცხე-ჯავახეთში ძალიან კარგ მინანქარს აკეთებენ, ხის ნაკეთობებია არაჩვეულებრივი, რომელიც შეიძლება დღეს ჩვენმა მომხმარებელმა არ იცოდეს. უნიკალური გასტრონომიაა. უნიკალური, ხო? ისეთი პროდუქტები მზადდება სამცხე-ჯავახეთში, რომლის ანალოგს მაგალითად სხვაგან ვერ ნახავ, როგორც არის თუნდაც ვთქვათ, ახლა ძის პროდუქტებში ავიღოთ ტენილიყველი, ავიღოთ იქ ხიბიცგინა და ასე შემდეგ, სხვადასხვა მიმართულები, რომელსაც ვთქვათ ძალიან კარგად ხმარობენ სამცხე-ჯავახეთში, ხო? ამიტომ მე ვფიქრობ, რომ გასტრონომიული ტურიზმი, რეგიონული ტურიზმი, აგროტურიზმი
იგივე ძალიან კარგი ადგილი არის ნათენაძეების გაკეთებული ტერასები, ხო? არაჩვეულებრივი, რომელიც გააკეთეს და გადაჯიშების პირას მყოფი, ესე ვთქვათ, ვაზი შეინარჩუნეს. ამიტომ კრიტიკულად ნიშნავენ, სწორედ ეს წარმოვაჩინოთ და ამ კუთხით გავაცნოთ ჩვენ მოქალაქეებს თავისი ქვეყანა. კიდევ ერთხელ ხაზს გავუსმევ, მხოლოდ აგროტურიზმი არ არის, ეს ერთმანეთის ჯაჭვი არის. რამდენი ადამიანია, ვინც გოდერძით არ გადასულა და არ წასულა ბათუმში მაგალითად, ხო? უნიკალური, ულამაზესი არის. ძალიან ბევრი ადგილებია, რომელიც ვფიქრობ, რომ სწორ კომუნიკაციას საჭიროებს. პირველი მე რასაც ვფიქრობ, არის სწორედ ორი მიმართულების ხარდაჭერა, სადაც მე სახელმწიფო როლს ვხედავ, რომ კრიტიკულად მნიშვნელოვანია. პირველი ეს არის, რომ არ არსებობს ერთიანი გაიდლაინები, ანუ გზამკვლევები, რას უნდა აკმაყოფილებდეს მცირე, ესე ვთქვათ, აგროტურისტული ობიექტი. ჩვენ მაგ ინიციატივით გამოვედით, საკანონმდებლო ბაზაც მოვითხოვეთ და ინიცირება გავაკეთეთ ფერმერთა ასოციაციამ და მეორე მიმართულება რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ სახელმწიფო მხარი დაუჭიროს მათ წარმოჩენაში. ჩვენ ახლა როგორც ფერმერთა ასოციაცია, მაგალითად ობიექტი, რომელიც თქვენ ახსენეთ, აგროსტოპის ფარგლებში გვაქვს გადაღებული და ვცდილობთ, რომ რაც შეიძლება მეტი წარმოჩენა და ნახვა ქონდეს და ამავდროულად სწორედ იმიტომ, რომ ვთვლით, რომ მცირე და საშუალო ბიზნესი არის ეკონომიკის სწორი მამოძრავებელი ძალა, აგროტურიზმი არის უახლესი 5 წელი ის გამოსავალი, რომელსაც სხვადასხვა ქვეყნები განავითარებენ და საქართველოს აქვს უნიკალური ნიშა, იმიტომ რომ გვაქვს 10 რეგიონი, 10 რეგიონის მიმართ გვაქვს ყველას თავისი კულინარიული მიმართულება აქვს, ხომ? ამავდროულად გვაქვს 13 კლიმატური პირობა, გვაქვს 22,000 მდინარე, ძალიან მრავალფეროვანი ვარ და გვაქვს კარგი ნიშა, რომ უცხოელი ტურისტები და მათ შორის ადგილობრივი ტურისტები წავიდნენ ისეთ ადგილებში, რაზეც არასდროს უფიქრიათ. სახელმწიფოს როლი, ჩემი აზრით, სწორედ აღმოაჩინეს საქართველოს გარდა, არის რომ ევროპულ ბაზარზე უფრო წარმოაჩინოს აგროტურისტული ობიექტები. იმიტომ რომ თუ ჩვენ ამოვიღებთ ციფრებს ტურიზმის საერთაშორისო ორგანიზაციის, დღეში დაახლოებით 70 მილიონი ადამიანი გადაადგილდება სხვადასხვა ქვეყანაში და აქედან 2/3 სწორედ აგროტურიზმზე მოდის. ამიტომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ამავდროულად რომ ნახეთ, რომ მათი ხმის გამგონი ესე არავინ არ არის, იმიტომ რომ მათი ერთობა არ არსებობს. არის დიდი ტურისტული კომპანიები გაერთიანებული, ერთად არის გიდების ასოციაცია, არის კულინარიული მიმართულების ასოციაცია, არის ტურისტული ასოციაცია და სასტუმროების და სტუმარმასპინძლობის ასოციაცია, მაგრამ მცირე და საშუალო ბიზნესს რა გამოწვევაც აქვს, ის არ აქვს, ვთქვათ, დიდ ბიზნესს. ამიტომ მნიშვნელოვანი იყო ამ მათი ხმის გაგონებაც, ესე ვთქვათ და ჩვენ ფერმერთა ასოციაციამ გადავწყვიტეთ და დავაფუძნეთ საქართველოს აგროტურიზმის რეგიონული ასოციაცია და სწორედ ის გამოცდილება, რომელიც ფერმერთა ასოციაციას აქვს, გვინდა რომ აი ამ ასოციაციაში ჩავდოთ, თავიდანვე საწვეროზე დაფუძნებული იყოს, თავიდანვე ყველაფერი იყოს დეტალურად გაწერილი, რას უნდა აკმაყოფილებდეს წევრობა, როგორ შეიძლება რო ვთქვათ ასოციაცია მათ დაეხმაროს, ამაზე ხეთ კვლევასაც ვაკეთებთ და მე ვფიქრობ, რომ აი ეს გამოცდილება, რაც ჩვენ მივიღეთ ამდენი წლის განმავლობაში, თქვენ იცით, რომ ფერმერთა ასოციაცია, როდესაც ჩვენ ჩამოვაყალიბეთ, საერთოდ ფერმერობა პრესტიჟული არ იყო და ჩემი ბიზნესით სწორედ სამცხე-ჯავახეთს და ფერმერთა ასოციაციის დაწყებაც სამცხე-ჯავახეთს უკავშირდება. ამიტომ ჩემთვის კრიტიკულად მნიშვნელოვანი იყო ფერმერების წამოჩენა და ვთვლით, რომ ეს ძალიან კარგად გამოგვივიდა, იმიტომ რომ დღეს უკვე ამბიციაც აქვს, რომ პოლიტიკური პარტიაც კი შექმნა ფერმერებმა, რაც ძალიან კარგია და მისასალმებელია. ამავდროულად კრიტიკულად მნიშვნელოვანია, რომ ეხლა იმ სფეროს, სადაც უჭირს, ჩავერთოთ, იმიტომ რომ ეს გამოცდილება, რაც მივიღეთ, ჩვენც გავიზარდეთ, მათთან ერთად ვისწავლეთ ყველაფერი, ეხლა გადავცეთ სწორედ აგროტურისტულ ასოციაციას, რაც იქნება პირველი შუამავალი რგოლი ისევ ხელისუფლებას და ბიზნეს შორის და ამავდროულად უფრო მეტ სერვისს გაწევს აგროტურისტული ობიექტებისთვის, იმისთვის, რომ ისევ კიდევ ერთხელ რეგიონში ადამიანების ცხოვრება შევამსუბუქოთ, ჩემთვის განსხვავება არ აქვს, მინდა ესე იცოდეთ, რომ აგროტურისტული ობიექტი და ფერმერი ჩემთვის ერთი რეალობაა და ერთნაირად მტკივა გული მათზე და ერთნაირად მინდა რომ ესენი განმავითარონ და ამიტომ რაღაცა იმდენად კარგი ჯაჭვი დავინახეთ, რომ ვფიქრობთ, რომ მათაც რაღაცნაირად დავეხმაროთ და შევუწყოთ ხელი. ნუ სამცხე-ჯავახეთი ჩემთვის პრიორიტეტულია.
პილიგრამული, გასტრონომიული და ეკოტურიზმი. სამცხე-ჯავახეთს ყველანაირი ინტერესის მქონე ვიზიტორის დაინტერესება შეუძლია ამბობენ სპეციალისტები. ისტორიკოსების თქმით, სეზონის გახსნის შემდეგ რეგიონს შეუძლია ბაზარზე ეგზოტიკური კულინარის ნიშა დაიკავოს და ვიზიტორებს თუნდაც ამ კუთხით უმასპინძლოს. პირველ რიგში დაარტყა გიდებს ისინი, ვინც ძირითადად ასე ვთქვათ ტურიზმის გასვლის სფეროებში მუშაობდნენ. ანუ ასე ვთქვათ უშტატო თანამშრომლებს. იმიტომ რომ ერთი რო დარჩნენ უხელფასოდ და მეორე პრაქტიკულად დარჩნენ უფუნქციოდ. ეს იყო ძალიან დიდი დარტყმა, მაგრამ ჩვენ არ უნდა დავყაროთ ფარხმალი და პირიქით სეზონს უფრო გაძლიერებულები და შევხვდეთ. პირადად მე ერთი წამით არ მოვდუნებული ვარ, ჩემ მეგობრები ჯგუფთან ერთად და თეორიულთან ერთად პრაქტიკულად მთელი მესხეთი შევისწავლეთ. ანუ რაღაცა ამ ჭირშიც ხინი ვნახეთ. უნდა დავანახოთ ჩვენს ქვეყანასაც, შიდა ტურისტსაც და როცა გაიხსნება და იმედი მაქვს ძალიან მალე ისევ აქტიურ ფაზაში გადავალთ, იმით რომ მესხეთი გამოირჩევა როგორც ყველა ქართული კუთხე არავის არ ჯობი ვარ თავისი კოლორიტით. ანუ არ არის მესხეთი მარტო კარტოფილი, რაბათი და ვარძია. ესაა ძალიან ფართო სპექტრის, თავისი განუმეორებელი კოლორიტის კუთხე. და ერთ-ერთი, რა თქმა უნდა, არის აგროტურიზმი. არ არსებობს ინტერესის სფერო, რომ მესხეთში არ დაიკმაყოფილოს ტურისტმა. დაიწყე აგროტურიზმით, დაიწყე პილიგრიმული ტურიზმით, მიყევი ექსტრემალური ტურიზმით, ხო გვაქვს უნიკალური ფლორა ფაუნა, ელემენტარულად აიღო პატარა სამცხე-ჯავახეთში რამდენიმე ჩემოკარგო ტურისტული და სხვადასხვა მიმართულების ფლორა ფაუნის ზონა გვაქვს. ასევე არ დაგვავიწყეს ჩვენი ტოლერანტობა. ეხლა ჩვენ რაბათში ვართ, ხო? აი აქ ებრაელების სინაგოგა, სომხური გრიგორიანული ეკლესია, კათოლიკური ეკლესია, მართლმადიდებლური და მეჩეთი გვერდ-გვერდ ფუნქციონირებდა. ეს არის მსოფლიო მნიშვნელობის კუთხე. სოფლიო მნიშვნელობის გეუბნებით ეს არ მინდა სეპარატისტულად გამოვიდეს რომ მესხები ყველას ჯობი ვართ, მაგრამ მესხეთში აბსოლუტურად ნებისმიერ ინტერესის ტურისტი წავასრულიათ დაკმაყოფილებული და აღფრთოვანებული. ჩვენ მოგვიწევს სწორი მუშაობა ტურიზმის დეპარტამენტთან და გიდების ასოციაციასთანაც და ასე ვთქვათ, ზოგადად სხვადასხვა სამინისტროებთან და კომპეტენტურ პირებთან, რატომ მოგვიწევს? იმიტომ მოგვიწევს, რომ ჩემოკარგო ვიცოდეთ რა კატეგორიის ტურისტი შემოყავს. ანუ არ მინდა რომ ეს დილეტანტები ატარებდნენ ახლა ვიღაცას კი არ ვემტერებით. პროფესიონალურად როცა მიუდგებით, ერთ დღითაც დარჩება, ორ დღითაც, სამი დღითაც და დამიჯერეთ მეორედ მეგობრები დიდ ჯგუფთან ერთად ჩამოვა ჩვენ კუთხეში. მესხეთს აქვს სრული პოტენციალი, რომ გასტრონომიური კუთხით არათუ მოვიჯდოთ ერთ-ერთი ქვაკუთხედი გახდეს. იმიტომ რომ რასაც მესხეთში მიირთმევ, ამას ვერ მიირთმევს სხვა რეგიონში. რა თქმა უნდა, სხვა კუთხეებს ჩვენ არ ვაკრინებთ, უბრალოდ ჩვენ კუთხეს აქვს თავისი საინტერესო ინდივიდუალიზმი. სამწუხაროა რომ საკმაოდ ასე ვთქვათ უცნობია, მარტო სოფლიოში კი არა, საქართველოშიც კი უცნობია. პირველად გვეკითხებიან რა არის მესხური. გონიათ რომ მხოლოდ აი რაღაცა ისეთი რაღაც რაც უცნობია. მესხეთს აქვს ძალიან ფართო და უნიკალური სამზარეულო. ეს სამზარეულო ზოგიერთი ასე ვთქვათ ბრენდი უწოდოთ 1000 წლეულების წინ ჩდება. მესხური სამზარეულო გამოირჩევა თავისი უნიკალური თვისებებით, სამწუხაროა რომ საკმაოდ უცნობია დღევანდლამდე. არა მარტო მსოფლიოსის, არამედ საქართველოსთვისაც. რა არის 1000 წლეულებს მოიცავს ჩვენი სამზარეულო, ესე უკვე ჩვენი ისტორია. ერთ-ერთი მთავარი ფაქტორი იყო თუთა. თუთის გარშემო დაახლოებით 30-მდე სახეობის კერძი იყო, ხო? თუთის ტყლაპი, თუთის ბაქმაზი, თუთის არაყი, თუთის ჭირი, ან ეგრეთ წოდებული თუთის ხმელი, აპოხტის ადგილობრივი ხინკალი. ეს შეიძლება ჩაითვალოს კი არა, ითვლება მესხურად. ეგრეთ წოდებული აპოხტის ხინკალი, რომელსაც დღემდეა შემორჩენილი ხო ძირძველ მესხურ სოფლებში. ასევე ძალიან საინტერესო იყო ჩვენთვის არაყი. ეგრეთ წოდებული თუთის და ჭანჭურის არაყი რაღაცა მომენტში ღვინოსაც კი გაუსწრო ოსმალების და რუსეთის პერიოდში, მაგრამ მაინც არაყს არ ქონდა ფართო დანიშნულება, ის უფრო სამკურნალო თვისებებით გამოირჩეოდა. არაყით კეიფები არ ხდებოდა, არაყით ხდებოდა მხოლოდ დაგემოვნება. და ეხლა ტურისტებისთვის ძალიან საინტერესოა ეს ბრენდები, თუ ჩვენ კონკრეტულ ობიექტებზე მაღალი ხარისხის მესხურ ბრენდებს დავამზადებთ, აი მესხური ხაჭაპური გამორჩეული, მესხური ქადა, უნიკალური, ხო? გამომხმარი ხორცი, ოღონდ არა სხვა ტრადიციებით, ადგილობრივი ტრადიციებით, თუ ჩვენ კონკრეტულ ობიექტებს მოვნიშნავთ და ტურისტულ რუკაზე დავიტანთ, დარწმუნებული ვარ, რომ ეს ძალიან ფართოდ იმუშავებს. მოთხოვნები არის, ოღონდ როცა გასინჯავენ, ამის მერე ჩნდება უკვე მოთხოვნები არის. მაგალითად, აქ აი ამ ჩვენ სადაც ახლა ვიმყოფებით რაბათის და ეგრეთ წოდებული ახალციხის, ანუ რაბათი მისახვედრად რომ მივახვედრეთ, ავიღოთ ტერასაზე და აქ არც არსებულ სხვადასხვა რესტორნებში დღეს ამ წუთში შეიძლება ამის დამზადება. ასევე გვაქვს სოფლებში ჩვენ ძირძველ ტრადიციის გადაუხვევლად რო ამზადებენ უამრავი ობიექტი. რო გავყვეთ ახალციხიდან ასპინძამდე დაახლოებით 5-6 ობიექტს მოვნიშნავთ, სადაც აი ძირძველი ტრადიციებით დამზადებულ მესხურ სამზარეულოს მიირთმევთ. ასე თქვა თავისი ემოცია და ინტერესი ვერ დაიკმაყოფილოს. ეს იქნება პილიგრიმული ტური, ეს იქნება აგროტურიზმი, ეს იქნება გასტრონომიული ტური, ეს იქნება ეკოტური. გვაქვს უნიკალური ფლორა ფაუნა, რამდენიმე ზონა, ძალიან ბევრი საინტერესო კულტურა. სომხების, ქართული კათოლიკების, ქართველი მაჰმადიანების, ქართველი მართლმადიდებლების, ასევე დუხაბურების, ხო? დაახლოებით 7-8
ეთნოკულტურაც ერწყმის მესხეთში. ანუ ჩვენ მესხეთიდან ადამიანი არა მარტო არ უნდა გავუშვათ, პირიქით. ის სიტუაცია უნდა შევუქმნათ, რომ მეორედ ჩამოვიდეთ და თავისი ჯგუფით ჩამოიყვანოთ. და გამოშვების დასასრულს ეთერს ვუთმობთ თბილისის სტუდიის მიერ მომზადებულ ახალ ამბებს, საიდანაც შეიტყობთ თუ რა მოხდა Covid19-ის გამო თბილისსა და უცხოეთში ბოლო 24 საათის განმავლობაში. თუ არ დავიცავთ რეკომენდაციებს, ამით მეორე ტალღას უცებ მოვაახლოვებთ. პაატა იმნაძის განმარტებით აუცილებელია მოსახლეობამ და ბიზნესმა გაითვალისწინოს 3 რეკომენდაცია: პირბადე, დისტანცირება და თავყრილობების შეზღუდვა. როგორც მან აღნიშნა, წინა პანდემიების გამოცდილებით მეორე ტალღის გააქტიურება ზამთრის სეზონზე შეინიშნება ხოლმე. ის ადამიანები, ვინც ასე ვთქვათ, ამ დარგში მუშაობენ, მათი აბსოლუტური უმრავლესობა მოელის მეორე ტალღას. არის ეს, ასე ვთქვათ, ძველი გამოცდილება პირველ რიგში, ეს არის 1918 წლის პანდემიის გამოცდილება, ეს არის 2009 წლის პანდემიის გამოცდილება. ორივე ამ პანდემიას ჰქონდა მეორე ტალღა, რომელიც მეორე ზამთრის სეზონზე იყო საკმაოდ, ასე ვთქვათ, მნიშვნელოვანი. თუ წესებს არ დავიცავთ, ამ მეორე ტალღას უცებ მოვაახლოვებთ, ასე ვთქვათ. საქართველოში ბოლო დღეებში გამოვლენილი კორონავირუსის ახალი შემთხვევებიდან 4 წყარო უცნობია. ამ 4-დან კი 3 შემთხვევა თბილისში დადასტურდა. პირველ წყაროს დასადგენად ჩაღრმავებული ეპიდემიოლოგიური კვლევა მიმდინარეობს. გიორგი გახარიას თქმით, 4 დაუდგენელი შემთხვევა ფაქტობრივად არის 4 ახალი კლასტერი. ოფიციალური მონაცემებით საქართველოში ლაბორატორიულად კორონავირუსის 831 შემთხვევა დადასტურდა. მათგან 694 უკვე გამოჯამრთელდა, 13 ადამიანი კი გარდაიცვალა. საქართველოს სომხეთს პირველ ეტაპზე სავარაუდოდ სამედიცინო პერსონალით დაეხმარება. ამის შესახებ პრემიერ-მინისტრმა გიორგი გახარიამ მთავრობის ხდომის დაწყებისას განაცხადა. ჩვენს მეზობელ ქვეყნებში საკმაოდ დაიძაბა ბოლო პერიოდში მდგომარეობა. მე პირადად ყოველდღიურ პირად კავშირზე ვარ სომხეთის პრემიერთან, ჯანდაცვის სამინისტროს აქვს უკვე დავალება მიღებული იმისთვის, რომ მოამზადოს ის დახმარება, რომელიც საქართველოს შეუძლია გაუწიოს მეზობელ სომხეთს. ეს პირველ რიგში, როგორც ჩანს, იქნება სამედიცინო პერსონალით დახმარება. ეს ასეთი მოთხოვნა უпроსორად გამოიკვეთა ჩვენი მეზობლების მხრიდან. დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელი სამირან გამყრელიძის თქმით, დღეს საღამოს საქართველოსა და სომხეთის ჯანდაცვის მინისტრებს შორის სატელეფონო კომუნიკაცია შედგება, რის შედეგადაც დაზუსტდება თუ რით შეგვიძლია მეზობელი ქვეყნის დახმარება. მისივე თქმით, თავის მხრივ დაავადებათა კონტროლის ცენტრი მზადაა, რომ დღეში სომხეთიდან გამოგზავნილი 500-დან 1000-მდე ნიმუშის ტესტირება ჩაატაროს და ასევე ტესტების გარკვეული რაოდენობა საჩუქრად გადასცეს. ჩვენ შეგვიძლია დღეში დაახლოებით 500-დან 1000-მდე ტესტირება ჩაუტაროთ იქიდან აღებულ ნიმუშებს ან გარკვეული რაოდენობა ტესტ სისტემებისა საჩუქრად გადავცეთ სომხეთს. 11 ივნისის ოფიციალური მონაცემებით სომხეთში კორონავირუსის 14669 შემთხვევაა დადასტურებული. ბოლო 24 საათში 566 ახალი შემთხვევა გამოვლინდა. 18 ინფიცირებული კი გარდაიცვალა. ივნისის დასაწყისში სომხეთში დამძიმებული ვითარების ფონზე სოციალურ ქსელებში არაერთი მოქალაქე გამოეხმაურა მეზობელი ქვეყნის დახმარების ინიციატივას. სომხეთისთვის დახმარების გაწევის მოთხოვნით პეტიციაც შეიქმნა. სამედიცინო ასოციაციების გაერთიანების თავმჯდომარე ნინო ოკრიფელაშვილი ჩვენთან საუბრისას ამბობს, რომ საქართველოს სომხეთს ორი მიმართულებით უნდა დაეხმაროს: ტექნიკური საშუალებებით და ადამიანური რესურსებით. თუმცა მისი თქმით, მეტპერსონალის გაგზავნას მოხალისეობრივი ხასიათი ექნება თუ არა, ამაზე სახელმწიფოსა და ექიმებს შორის უნდა მოხდეს მოლაპარაკება. საქართველოს ხარდაჭერა უნდა აღმოჩინოს ჰუმანური კატასტროფის წინაშე მდგომ ჩვენს მეზობელს. ეს ხარდაჭერა შეიძლება გამოხატული იყოს ორი სახით. პირველი ესაა, რა თქმა უნდა, ტექნიკური საშუალებები, თუ ჩვენ გვაქვს იმის შესაძლებლობა, რომ გადავცეთ მაგალითად თავისუფალი სასუნთქი აპარატურა სომხეთს, ეს ერთი მხრივ და მეორე მხრივ ადამიანური რესურსების თვალსაზრისით ძალიან მნიშვნელოვანია, რომ დავეხმაროთ მეზობელს. ასეთი ადამიანური რესურსების დახმარება შეიძლება მოხდეს როგორც ნებაყოფლობით, ასევე სახელმწიფო გადაწყვეტილებით. თვის ბოლომდე ჩამოყალიბდება ევროკავშირის მხრიდან მესამე ქვეყნების მიმართ მოთხოვნა. ეს განცხადება საზღვარების გახსნასთან დაკავშირებით ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრმა ნათია თურნავამ გააკეთა.
ეს უნდა იყოს ორმხრივი სურვილი, ორმხრივი გადაწყვეტილება და ევროკავშირის მხრიდან ეს საბოლოოდ რო ჩამოყალიბდება და ეს ალბათ ამ დღეებში მოხდება ამთვის ბოლომდე მიდგომა მესამე ქვეყნების მიმართ, ვადები, ქვეყნები, კრიტერიუმები ჩვენ ამას რა თქმა უნდა გავითვალისწინებთ და მერე გამოჩნდება უკვე თუ ჩვენი ასე ვთქვათ ნამუშევარი გარკვეული 10-მდე სხვადასხვა სახელმწიფოსთან ქონდა ჩვენ უკვე კომუნიკაცია თუ რა შედეგს გამოიღებს. ჩვენ ოპტიმისტურად ვართ მაინც განწყობილები. საქართველოს საერთაშორისო ტურიზმს 1 ივნისიდან ხსნის იმ ქვეყნების ჩამონათვალი თუ საიდან ჩამოვლენ საქართველოში პირველი ტურისტები ჯერჯერობით უცნობია. აქვე შეგახსენებთ, რომ ერთ-ერთი პირველი საიდანაც საქართველოს ტურისტები უნდა მიეღო ისრაელი იყო, თუმცა ისრაელში ოფიციალური ინფორმაციით გართულებული ეპიდემიოლოგიური ვითარების გამო შეთანხმება გადავადდა. Карантинში მყოფი პირები სავარაუდოდ ხმას გადასატანი ყუთის მეშვეობით მისცემენ, როგორც ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში გვითხრეს საკითხთან დაკავშირებით ჯანდაცვის სფეროს წარმომადგენლებთან კონსულტაციები მიმდინარეობს. ჯერჯერობით უცნობია შეეძლებათ თუ არა 2020 წლის საპარლამენტო არჩევნებში ხმის დაფიქსირება COVID ინფიცირებულ პაციენტებს. განვიხილავთ, რომ მაგალითად კარანტინი შეიძლება იყოს მიჩნეული სამკურნალო დაწესებულებად, შესაძლებელია გადასატანი ყუთის პრინციპის გამოყენება, მაგრამ ჩვენ ამ გადაწყვეტილებას რა თქმა უნდა ვერ მივიღეთ კარანტინში მყოფ პირებთან განსაკუთრებით, რომლებიც არიან მუქცირებულ პალატებში და უკვე არიან COVID ინფიცირებულები. ამასთან დაკავშირებით ძალიან რთული იქნება ჩვენი თანამშრომლების უგულის წევრების კონტაქტი მაგალითად COVID ინფიცირებულებთან. თქვენ მოგახსენებათ, რომ ამისთვის საჭირო არის სპეციალური ეკიპირება, ამავდროულად ჩვენი კომისიის წევრების უსაფრთხოებაზეც უნდა ვიფიქროთ, თუმცა ეს ის საკითხი არის, რომელიც ჯერჯერობით არ არის გადაწყვეტილი, როგორ მოხდება კარანტინში მყოფი პირების და COVID ინფიცირებულთა მიერ ხმის მიცემა. კორონავირუსის პანდემიის პირობებში CESCO საჭიროების შემთხვევაში სადეზინფექციო სითხეებისთვის ლაბორატორიული კვლევების ჩატარებას გეგმავს იმის გასარკვევად, თუ რამდენად გამძლე აღმოჩნდება სითხე ხელის ხსნარით დამუშავებისას. საჯარო სივრცეში პირბადის ტარების წესის დარღვევისთვის ფიზიკური პირი 20 ლარით, იურიდიული პირი კი 500 ლარით დაჯარიმდება. კანონპროექტს პარლამენტში პირველი მოსმენით მხარის 73-მა დეპუტატმა დაუჭირა. ჯარიმა იმოქმედებს საზოგადოებრივი ტრანსპორტით, მათ შორის მეტროთი გადაადგილებისას. იგივე წესი ვრცელდება ტაქსებზეც. კანონპროექტის ავტორის ანრი ოხანაშვილის განმარტებით რეგულაციები სულ მცირე 15 ივლისამდე იქნება. კვლავ მოქმედებს კარანტინისა და თვითიზოლაციის წესის დარღვევისთვის ფიზიკური პირის 2000, ხოლო იურიდიული პირის 10000 ლარით დაჯარიმება. განმეორებითი დარღვევა კი სისხლის სამართლებრივი პასუხისმგებლობას ითვალისწინებს. მანქანებსა და საზოგადოებრივ ტრანსპორტზე დაწესებული შეზღუდვების მოხსნის შემდეგ ჰაერის ცუდი ხარისხი ჯერჯერობით არ დაფიქსირებულა, ამბობს გარემოს დაბინძურების მონიტორინგის დეპარტამენტის უფროსი მარინა არაბიძე. ჰაერის მთავარი დამაბინძურებლის აზოტის დიოქსიდის მაჩვენებელი კორონავირუსის პრევენციისთვის დაწესებული შეზღუდვების პერიოდში ნორმის მაჩვენებელს დაუბრუნდა. გასულ წელთან შედარებით მაგალითად წერეთლის გამზირზე აზოტის დიოქსიდის მაჩვენებელი 59 მიკროგრამ მეტრ კუბს უტოლდებოდა. შეზღუდვების ამოქმედების პერიოდში კი რიცხვი 30-მდე შემცირდა. მარტი, აპრილი, მაისი წლება გრძელდებოდა. აი, უბრალოდ ეს შემიძლია ვთქვა მაგალითად, რომ აპრილი, მაისი უფრო უმნიშვნელო იყო კლება. ანუ ისეთი მკვეთრი არ იყო, როგორც მომენტალურად დაგვიფიქსირდა მარტში, მაგალითად, როცა მართლაც მკაცრი შეზღუდვა იყო. მარტიდან აპრილამდე კლება გრძელდებოდა. მაისში ჯერ კიდევ იყო აზოტის დიოქსიდის კუთხით საუბრობ უმნიშვნელო, მაგრამ კლება ივნისი დასრულების შემდეგ უკვე გვექნება შესაძლებლობა ზუსტად ვიმსჯელოთ რა მოხდა, ასე ვთქვათ, უკვე მაისთან მიმართებაში, როდესაც უფრო კიდევ მოიმატა მანქანების რაოდენობა. ნინო ჩხობაძის თქმით, თუ ჰაერის ხარისხის გასაუმჯობესებლად კონკრეტული ნაბიჯები არ გადაიდგმება, გაუმჯობესებული მაჩვენებელი ძველ ნიშნულს მალევე დაუბრუნდება. ერთადერთი საშუალება იმისა, რომ შევამციროთ ინდივიდუალური ტრანსპორტის მოძრაობა და ესეთი გადატვირთვა ქუჩების, ეს არის საზოგადოებრივი ტრანსპორტის არსებობა. კარგად გამართული ქსელის არსებობა. მე არაერთხელ მithქვამს კომენტარებში და დღესაც ვიმეორებ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი თბილისისთვის კონკრეტულად და არა მარტო თბილისისთვის, იგივე ქუთაისისთვის, იგივე თელავისთვის. ყველგან არის ეს ზეწოლა ტრანსპორტიდან გამომდინარე, მნიშვნელოვანია სატრანსპორტო პოლიტიკის და გეგმის არსებობა, რომელიც სამწუხაროდ ჯერ ქალაქს არ აქვს. და მარშრუტების ოპტიმიზაცია, რაც არის ძალზედ მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ძალიან ბევრი მარშრუტი არ ფარავს ქალაქს და ადამიანს უწევს ერთი მარშრუტიდან მეორე მარშრუტზე გადაჯდომა.
ამერიკის შეერთებულ შტატებში კორონავირუსით დაინფიცირების შემთხვევების საერთო რაოდენობამ 2 მილიონს გადააჭარბა. ამერიკის შეერთებული შტატების ვიცე-პრეზიდენტმა მაიკ პენსმა განაცხადა, რომ კორონავირუსის შემთხვევების გაზრდის ნიშნები არ ყოფილა. პოლიციის არასწორი ქმედებებისა და რასიზმის გამო ორკვირიანი საპროტესტო გამოსვლების შემდეგ. ამერიკის შეერთებული შტატების მთავარმა ეპიდემიოლოგმა COVID-19-ის საშინელი კოშმარი უწოდა. ექსპერტმა აღნიშნა, რომ პანდემია ჯერ არ დასრულებულა, თუმცა ამერიკის შეერთებულმა შტატებმა და ევროპის ქვეყნებმა შეზღუდვების შემსუბუქება დაიწყეს. ჯონ ჰოპკინსის უნივერსიტეტის მონაცემებით მსოფლიოში ინფექციის გამოვლენილი შემთხვევების ჯამურმა რაოდენობამ 7 მილიარდ 3 მილიონს გადააჭარბა. პირველ ადგილზე შემთხვევების მთლიანი რაოდენობის დაახლოებით 27%-ით შეერთებული შტატებია, მეორე ადგილზე ბრაზილია, მესამეზე კი რუსეთი. ნიდერლანდების ღამის კლუბში სოციალური დისტანციის დასაცავად სტუმრებს სკამებზე ჯდომა მოითხოვებათ. როგორც ბიზნეს ინსაიდერი წერს, კლუბის სივრცეში ერთდროულად მხოლოდ 30 ადამიანის თავშეყრა არის დაშვებული. სკამები ერთმანეთისგან 1.5 მეტრის დისტანციით არის დაშორებული. რუსეთის პრემიერ-მინისტრმა მიხაილ მიშუსტინმა ხელი მოაწერა ბრძანებას 2020 წელს გამოცდების ჩაბარების გარეშე სასკოლო სერტიფიკატების გაცემასთან დაკავშირებით. ატესტატს მიიღებენ მე-9 და მე-11 კლასის კურსდამთავრებულები. ასეთი იყო 11 ივნისის სპეციალური საინფორმაციო გამოშვება ექო. ახალი ამბები COVID-19-ის შესახებ თქვენ ყოველდღიურ რეჟიმში მოგაწვდით ინფორმაციას თუ რა ხდება სამცხე-ჯავახეთში. შეგახსენებთ, რომ თქვენ შეგიძლიათ მოგმართოთ ნებისმიერი კითხვით ან პრობლემით, რომელიც კორონავირუსის პანდემიის გამო შეგექმნათ. თქვენთვის საინტერესო საკითხის გადასაჭრელად მეცხრე არხი მივა ყველა იმ უწყებასთან, რომელსაც კონკრეტული საკითხი ეხება. სტუდიაში სირუშო ანტონიანი მუშაობდა, მე ჯანმრთელობას გისურვებთ და ხვალამდე გემშვიდობებით ნახვამდის. ტელეკომპანია რიონი გიყვებით ახალ და საჭირო ამბებს, ისევე როგორც ტელეკომპანია ბორჯომი გაძლევთ გამოხატვის საშუალებას, ისევე როგორც მეცხრე არხი გიჩვენებთ პროვალფეროვნებას, ისევე როგორც წარმოგიდგენთ ყველა მხარეს, ისევე როგორც მე-9 დალღა ვარკვევთ დეტალებს, ისევე როგორც ტელერადიო კომპანია ოდიში პასუხობთ კითხვებზე, ისევე როგორც გარდეული ტივი გითარგმნით, ისევე როგორც TV25 პოულობთ ფაქტებს თქვენი ინფორმირებისთვის, სწორედ ისე როგორც იმერვიზია გიჩვენებთ გზას, ისევე როგორც ტელეკომპანია გურჯაანი ვაშუქებთ თქვენს პრობლემებს და თქვენს მიღწევებს, ისევე როგორც თანამგზავრი არ გტოვებთ პრობლემებთან, ისევე როგორც ტელეკომპანია დია ვაანალიზებთ საჭირო თემებს, ისევე როგორც მეგატივი მუშაობთ მიუკერძოებლად, ისე როგორც ფრიალეთი ვაერთიანებთ ძალებს თქვენთვის, ისევე როგორც დოქტივი, რადგან არ აქვს მნიშვნელობა ვინ ხარ, ვის ემხრობი ან რომელ რეგიონში ცხოვრობ. რეგიონული ტელევიზიები ყველგან და ყოველთვის მუშაობთ თქვენი ოჯახის უსაფრთხოებისთვის, საქართველოსთვის.